Ide vart chel moge samabi te saris cronica ursatse mele van guatashin zevarda gamushevashi nakhvt. Rogor gagzeldeba europuli rekomendatsiebis shesruleba martveli partia saparlamento jgupebs gamijunul arasamtavrobo sektors pasukhobs pirdapiri chartva kronikashi. Borjomshi, sopel Khuabis khevis mimdebare dqeshi gachenili khanzris krobis samushaoebshi sasazgro politsiis vertreni chaerto. Sarcheno Codexis gada sinjuis taobaze shekhneli samushao jgupis morigis khdoma savaraudot mesame sektoris gareshe chatardeba. Samartlian archeunebs solidarobas uchadebs 4 arasamtarobo organizatsia da samushao jgupebshi monatseleobas druobit acherebs. Manamde ispets mkhardachera gamouchada saiam da jgupi protestis nishnat datova. Ratom ar meitsia martvelma partiam samartliani archeunebis archeuno sakitkhebis gada sinjuis jgupshi ganmarteba dges martveli partiis sakhelit parlamentis tamjdomarem gaketa rasats maleve moqva gamo მოხმაურება ისპედის მხრიდან. Ცნობილია ქართული ოცნების პოზიცია. გადაწყვეტილება იმ შემთხვევაში გადაიხედება თუ სამართლიანი არჩევნები ოპოზიციის დღის წესრიგს გაემიჯნება და თავის ფუნქციას შეასრულებს. მეგინ არსავიძე გაგვაცნობს მხარეთა პოზიციებს. Ara Jansagish Solidaroba aseti ganzkhadeba gaaketa dges Shalo Papuashvilma 4 arasamtavrobo organizatsiis gadaqvetilebaze. Parlamentis tamjdomarem dges kidev ertkhel ganmarta tu raton ver imushavebs kartuli otsneba samushao jgupis formatshi samartlian archevnebtan atskhadebs rom es aris is arasamtavrobo organizatsia romelis teknikuri mtavrobis shekhnis protsesshi chartvistvis mzad iqo shesabamisad martveli partiistvis rtuli tsarmosadgenia rogor unda imushaos samartlian archevnebtan ertat. Shalo Papuashvilma dges aseve ganmarta Aiștiți rom, aflam nișnulovania sa zogadovistui rom, da fixirdes organizaciis pozitia. Imestan daca ușurebit emigineba tuara, opozițiului partii ebist. Hrista srixta, află raspicroben organizația și ultimatum tan daca ușurebit romelic eheboda tehnicurim taurobis șeknas. Fac mi eheba ultimatum, rom taurobis formireba și monățeleba miros ramdenimi arsantrob organizația, mačuris ispedma, omestat argarcine, dar aneri democratiului legitimația. Deci, ce s-a amintit, acest proces este tavatarist, covorgal, democratic, parglef, mirma. Am ce se tavaze bazelon, poziția de aipic serebine, tu chestii ne arizia de bendam. Am o tronă, agara ca nebel, mașin, ce e zot, mâna celeva mie, od sam șoc, gupși, tu chestii ne clau, agzele ben, ultimatum, misenit sau bas, parlamentul rom, parlamentul zaitros, taroba, ta complexos, egrețodul tehnicul în taroba, atpam, da, am șent hoași, a construcțiul tanam șoc, თული იქნება საუბარი. Ჩვენ სამწუხაროდ ამასთან დაკავშირებით ინსპექტორთან საერთოდ არანაირი პოზიცია ვერ მოიცეთ, ისინი უარსამობენ რომ გაემიჯნონ ამ მოთხოვნას. აქედან გამომდინარე სამუშაო ჯგუფში ისინი მოწვეული არ იყვნენ. ნახე რომ რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაცია უნდა ჩართული იყო არის სამუშაო ჯგუფებში. თქვენ დროებით აჩერებენ საკუთარ თანამშრომლობას და მუშაობას სამუშაო ჯგუფში. Რაც არის ძალიან დასანანი გამომდინარე იქიდან, რომ ერთის მხრივ თითქოს ეს არის გარკვეული სოლიდარობის ჩვენება, მაგრამ ეს არის არაჯანსაღის სოლიდარობა. Ნაცვლად ჯანსაღის სოლიდარობისა ჩვენ ხედავთ წმინდა კორპორატივის, რომელსაც ჩვენ სხვათაშორის ნახეთ 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ, მაშინაც ისპედი იყო გახსოვთ მთავარი აქტორი იმისა, რომ ეს ორგანიზაცია ერთითვე მალავდა პარალელდათვლის ნამდვილ შედეგებს. Და ჩვენ მაშინაც მიმართავდით არასამთავრობო ორგანიზაციებს, რომ ისინი დაგხმარებოდნენ იმაში, რომ რეალური პარალელდათვლის შედეგები გვენახა. თუ კი ისინი კვლავ ულტიმატუმს უყენებენ პარლამენტს, ან ჩვენ გვეყენებენ ულტიმატუმს, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში სამუშაო ჯგუფის მხრივ თანამშრომლობა შეუძლებელი იქნება. არავითარი რისკი იმისა, რომ 12 პუნქტიანი გეგმის შესრულება შეიძლება რაიმე საფრთხე შეექმნას, რეალურად და ობიექტურად არ არსებობს. Ჩვენ ძალით, რა თქმა უნდა, ვერცერთ შემთხვევაში ვერ ვაიძულებთ ვერცერთ არასამთავრობო ორგანიზაციას, რომ მონაწილეობა მიიღოს მუშაობაში. Ჩვენი მხრიდან შეთავაზება გაკეთებულია. ერთადერთი მოთხოვნა, რომ ეს იყოს რეალურად არასამთავრობო ორგანიზაცია და ეს არ იყოს პოლიტიკური პარტია. Ასეთ ფონზე მე არ მგონია ამ შემთხვევაში, რომ ვინმესთვის შეუმჩნეველი დარჩეს ამ შემთხვევაში ჩვენი მხრიდან ასეთი განწყობის არსებობა. Და ის სამართლიანი მოთხოვნის არსებობა, რომ ვითხოვთ არასამთავრობო ორგანიზაციის როლში იყოს არასამთავრობო ორგანიზაცია. Ქართული ოცნების ამ გადაწყვეტილებას ოპოზიციაში აკრიტიკებენ იმ ოპოზიციურ პარტიებში, რომლებმაც საკუთარი სურვილით თქვეს უარი ევროპული რეკომენდაციების შესასრულებლად შექმნილ ჯგუფებში მონაწილეობაზე. ნაციონალურ მოძრაობასა და სტრატეგია აღმაშენებელში ფიქრობენ, რომ ქართული ოცნება დასავლელი პარტნიორების რეკომენდაციებს აღსმის.
Cartul este neba aritualist din Epsula, Artwin, da, sau le partenerul Bisarț, are să-mi dau pe sectorul Sarț, politicul respectului Sarț, a jucat de Bisarț, Isev, da, Isev, Aris, Moțodebul, Camidjunaze, are incluziul procese, Isev, da, Isev, ține pe Irobeb, Supeneps, Tavisive, proces și monațiile MHREX. Idevertit asturia, am cartul este neba Arsus, Arset, recomandații și Suleba, Arset, reformizgan Horțieleba. Tematuri s-ar să arăsăm torbu sectorul tantanam șomboca. Rodesas, Heli Suplevism, Tavari Amocana unda e o stormeti punctul șesruleba, da candidati statusis mireba, șerșevit obitalis, da cavebule, ragața țina pirobeps, uheneps, arăsăm torbu organizație, vin unda e strebodes, vin arunda e strebodes, da kits house mat, vin solidaruba sucens, imat, vin snabduat arim sahureps, cartul e o snevis pridan critica, se imitoro, arăsăm torbu sectorul, arizalian mișnulovan irgoli, da, e, stornet punctian, recomandația și țaris, nahsenevi, mat roze, da, mat chartul obaze. Am colapers, ragat kmaunda, heli supleba arireps, am colapers, se sari gagzeleba, rogor sa criticeps, rogor sa tau se schemis, ce însă e tașorul sub partnereps, e ca gada uida, ara sa întorobă sectorul, zama, că tocmai sunt prognozile pro zalien male, cartul i-o țineva, am sa mușa o jgupepșic, marto dar ceva. Ise uțulelia odhi arăsamtorobă organizației scadat scotileba imestan dacă aș urebi ce-o misiuni druebi ta ce reben sa mușau cu căpșim în nățile obis proces. Ce reben sa mărtlien ar ce unep stres cartului o stambis în pridean da smucit febze organizația și concretului pasutabi. Avermi viret sa mărtlien ar ce unep și ambo beromare smitra ultimatum ze sau plops cartului o sneba dați ca de bendro misiuni acțiaze cu etnis evropului momaulist da sa țavatit. Mi ar fi cira ultima tuta dacă aș fi revitalizat sau bari, am asvergat uit, ideea este că v-am promis samo ca la organizație, vei vedea că ești atât cei care nu se europulim o mai listuis, amitom cel care s-a martiat ar cine putea cansa cu trebuie tramut hona, cu ar fi cira, stare de amitom cu inter, da, chartul o bada munatile o barum, tu care am eșe guizlia, amit ce uzlia, ați ad, că s-a martiat ar cine bis cam od stile bada sodna, s-a ar ce no reforme bis catare bis cum s-a cmigu o munatile o baiesi cu cine surul de asic neba muma walșit, dar s-a martiat ar cine bis ogat გააგრძელებს, რა თქმა უნდა, საარჩევნო რეფორმის მიმართულებით მუშაობას. ჩვენი მხრიდან იყო სრული კონსტრუქციული საუბარი, იყო სრულად კონსტრუქციული ჩართულობა სამუშაო ჯგუფში, ჩვენ წვლილი შევიტანეთ აი ამ პროცესში, ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობდით და დღემდე ვცდილობთ და ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ გამოვედით სამუშაო ჯგუფებიდან, ეს ნიშნავს, რომ ჩვენ დროებით შევწყვიტეთ და მზადვართ ნებისმიერ მომენტში გავაგრძელოთ მუშაობა სამუშაო ჯგუფში, მაგრამ ამის საშუალებას ჩვენ საპარლამენტო უმრავლესობა არ გვაძლევს. ჩვენ მზადვართ გავაგრძელოთ მუშაობა, მაგრამ ის რიტორიკა, ის დამოკიდებულება, რომელიც აქვს საპარლამენტო უმრავლესობა სამოქალაქო სექტორის მიმართ, ნამდვილად არ არის იმ სტანდარტების, რაც უნდა ქონდეს დემოკრატიულ სახელმწიფოს. განცხადებაზე ხელმომწერი ორგანიზაციები დროებით წყვეტს სამუშაო ჯგუფში საქმიანობას და საპარლამენტო უმრავლესობა იძლევს და იმუშაოს მარტო. Როგორც მოისმინეთ, ქართული ოცნების გადაწყვეტილება გადაიხედება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ გახდება ცნობილი სამართლიანი არჩევნების პოზიცია მათ შორის. Იმასთან დაკავშირებით, თუ ახლა რას ფიქრობენ ორგანიზაციაში ტექნიკურ მთავრობასთან დაკავშირებულ ულტიმატუმზე. მადლობა, ქრონიკის ეთერში მეგინ არსავიძე საუბრობდა. Onis municipalitetში საბრძოლო მასალა აღმოაჩინეს, ინფორმაცია შინაგან საქმეთა სამინისტრო აუცილებს. Უწყების ცნობით, სავარაუდოდ ერთი ტიპის სასაფეთქებელი მოწყობილობას გუშინ სოფელ ირში საოკუპაციო ხასთან მეაკვლიეს. უწყების ცნობით, გამნაღმოელებმა საბრძოლო მასალა ადგილზე გაანადგურეს. ფაქტზე გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 236 მუხლით გრძელდება. Უკვე მეორე დღეა ბორჯომში სოფელ ქვაბისხევის მიმდებარე ტყეში ხანძარს ებრძვიან. ცეცხლის ქრობის პროცესში დილიდან ჩაერთო სასაზღვრო პოლიციის ვერტფრენი. მეხანძრე მაშველთა დამატებითი ჯგუფები გაიგზავნა თბილისიდან. ცეცხლის ქრობის სამუშაოებს ართულებს ძლიერი ქარი და რთული კლდოვანი რელიეფი, რის გამოც ადგილზე ტექნიკის მიყვანა ვერ ხერხდება. მეხანძრე მაშველებს მუშაობა ინდივიდუალური აღჭურვილობის საშუალებით უწევთ. Ოჯახის ინფორმაციით, დაჭრილი პატიმრის ჯანმრთელობის მდგომარეობა კვლავ მძიმეა. 28 წლის მამაკაცი კავკასიის მედიცინის ცენტრში ექიმების დაკვირვების ქვეშ რჩება. მას გადაუდებელი ოპერაცია გუშინ ჩაუტარდა. საქმეზე გამოძიება დაიწყო სპეციალურმა საგამოძიებო სამსახურმა. უწყების ინფორმაციით, ამოღებულია უკვე ინციდენტის სამსახველი ვიდეო ჩანაწერები და შემთხვევის ადგილიდან კვლევისთვის საჭირო ნიმუშები. პარალელურად გრძელდება სამართალდამცველების გამოკითხვა.
Vreau să spun că tu ești un tău, să da gușe, sagamos, hucaze, nahe, bolus, kim, sagamos, ukarovit, hodi, kimeu nebonen, roisau, criticul, gomare, ubașie, armum, se sara, nai, sa contactul, numre, iar pe iar, vici, ce am avut, nu mi-a dat, că sa jurnalistă, tant, quintant, satelit, sa halot, quan, ritim cu un alop, în racii spau, și se ram gomare, ubașie, migres, rogul, zadeba cu un alop, rogul, consiliul, mitușet, ca diagnoze, nu. Cam ceoli, ceri lobariz, da, tot aluri, tu inis, da, ziane. Sahal potam să-l izgan, ca o iget, ca zile asta, e ca roi să-i se timp cum ar fi. Dime, erti procent, e gada, ce ni șans. Gada, oameni ar șei, le bai se timp ține de gomar ioba. Mare tu, ce am o iubane, ne chim, zda, mă iubane, ne carți, mă cazi oarte din martic. Საქართველოს ეროვნული გმირის გამოჩენილი პოლიტიკური და სამხედრო მოღვაწე საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის მთავარსარდლის გიორგი გვენიდაძის დაბადების დღეა. Თარიღს პრემიერი სოციალურ ქსელში ეხმაურება. Ირაკლი ღარიბაშვილი წერს, რომ სამშობლოს თავისუფლებისათვის თავდადებულ მებრძოლს, თანამედროვე ქართული არმიის ერთ-ერთ შემოქმედს, ემიგრაციაში ყოფნის ურთულეს დღეებშიც არ დაუკარგავს ქვეყნის დამოუკიდებლობის აღდგენის რწმენა. Arari stuia romelis memunclaus, radgan cemi pesuebi, imkwe anashia romasas claudine da arkudeboda, misie sitwebi storet, sakartolos, misie tawisuplebisa da sahamuci poebriobis, ugdawebis idias gana sahierebs. Chuentuis didipate viarum, kasulzel, shesazlebluba mogueca, Gheorghe Quenidadzis nește, hangrzlevi ganshorebi shemdek, samshoblos, micestuis migwe barebina. Didi mamulishvilis, Gheorghe Quenidadzis saheli samudamo darceba sakartolos istoriashi, titoli chuenganis, momawali taubebis mehzierebashi, agnishnaus premier. Tatmindis mțeralta de sazugado mogoțeta panteonși eronul igmiri saplavi, taudatsui suțrăbi sarmumat genlemba cu avulebi ciamke, skaihsenes Gheorghe Quenidadze da kuernist inașe mizhuaz al zgausues hazi. Ჩეგახსენებთ, ემიგრაციაში გარდაცვლილი გენერლის ნეშტი საფრანგეთიდან საქართველოში 2021 წლის 22 მაისს გადმოასვენეს და 26 მაისს ქვეყნის დამოუკიდებლობის დღეს დაკრძალეს. საქართველოში ეროვნული გმირის გადმოსვენების თემაზე მუშაობა ჯერ კიდევ პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილის თავდაცვის მინისტრობის დროს დაიწყო. ეს არის გენერალ კვინიტაძის დაბადების დღე, ქართველი გაუტეხელი გენერლის, რომელსაც დიდი წვლილი აქვს შეტანილი საქართველოს დამოუკიდებლობისთვის ბრძოლაში. Დღეს კიდევ ერთხელ დავაფასეთ ჩვენი გენერალი, რომელიც ერთი წლის უკან გადმოვასვენეთ საქართველოში და მივაბარეთ ქართულ მიწას. Ბათუმის აგრარულ ბაზარში 2.5 ტონა ხორცი დალუქეს და შესაბამისი წესის დაცვით გაანადგურეს. Სახელმწიფო კონტროლის შედეგად დადგინდა, რომ სავაჭრო ობიექტებში არ იყო დაცული შენახვისა და რეალიზაციის პირობები. Კერძოდ, დარღვეული იყო სანიტარულ-ჰიგიენური ნორმები, ამასთან ამოღებულია ისეთი ხორცი, რომელიც ვეტერინარული ნიშანდების გარეშე იყიდებოდა. Სურსათის ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით, ივლისი-აგვისტოს პერიოდში სულ 800-მდე ობიექტი შემოწმდა, მათ შორის სასაკლაოები და ხორცი სარეალიზაციო ობიექტები. Sursat ეროვნული სააგენტო ტურისტული სეზონის გააქტიურებასთან ერთად აქტიურად ამოწმებს ხორცის არეალიზაციო ობიექტებს. Დღეს ჩვენ შევამოწმეთ ბათუმის აგრარული ბაზარი, სადაც გამოვლინდა ბევრი კრიტიკული შეუსამობა, ასევე დიდი რაოდენობით ხორცი დაილუქა, გამომდინარე იქიდან, რომ საქონელი არ იყო დაკვრული სასაკლაოზე. Ucrainis teritoriaze საბრძოლო მოქმედებები გრძელდება რუსული აგრესიის 179-ე დღეს კიევი ოკუპირებულ ტერიტორიებზე კონტრშეტევის ოპერაციას განაგრძობს. Პარალელურად კვლავი ბომბება დასახლებული რაიონები, რასაც მშვიდობიანი მოსახლეობა ეწირება. კვლავ ყურადღების ცენტრშია ზაპოროჟიეს ატომური ელექტროსადგური, სპეციალისტები აცხადებენ, რომ ბირთული კატასტროფის საფრთხე ყოველდღიურად იზრდება. Zaporojiei, atomul electrosadgur zebirtului catastrofii riscului ყოველდღიურად იზრდება. Მარტის შემდეგ რუსეთის მიერ ოკუპირებულ რეგიონში ცროლა არწყდება. Ექსპერტები ატომური ელექტროსადგურის სიახლოვეს საბრძოლო მოქმედებების ფონზე სულ უფრო ხშირად მიუთითებენ ფუკუშიმას მსგავს საფრთხეზე. Ოფიციალური კიევი რუსეთს ბირთულ შანტაჟში ადანაშაულებს და აცხადებს, რომ მისი გაგრძელების შემთხვევაში შესაძლებელია ეს ევროპის სხვადასხვა ქვეყნის ისტორიაში ყველაზე ტრაგიკულ ზაფხულად შევიდეს. Უკრაინის პრეზიდენტი ზაპოროჟიეს ბირთულ ელექტროსადგურზე საერთაშორისო ატომური სააგენტოს მისიის შესვლის აუცილებლობაზე მიუთითებს. Ucraineli diplomatebi ჩვენი პარტნიორები გაეროსა და საერთაშორისო ატომური სააგენტოს წარმომადგენლები ამუშავებენ მისიის კონკრეტულ დეტალებს. ისინი უნდა გაემგზავრონ ზაპოროჟიეს ბირთულ სადგურზე. Ამ მისიით შესაძლოა დაიწყოს სრული უსაფრთხოების აღდგენა ზაპოროჟიეს ბირთულ ელექტროსადგურზე და ენერგოდარში. Მადლობელი ვარ ყველასი, ვინ შემოგვიერთდა ამ მუშაობისას და ამ ინიციატივაში. Საოკუპაციო ძალების მხრიდან მომავალი კვირიდან განსაკუთრებული სისასტიკის მოლოდინშია კიევი. Ამის შესახებ ღამის ტრადიციული მიმართვისას ვოლოდიმირ ზელენსკიმ განაცხადა.
Unde acum este roman cu irașii rusești și izlebașii ai cedos răgaz gansa cu trebulă de amazărzeni, răgaz gansa cu trebulă și să stegi zgâge tebas. Aștept iați un imtiri magram am ecosit vizgan malubași nebismir cu aguirașii rusești sul erce da imave să gâge da amazărzens da sastix. Trei certeri imtavari am uțeană cu ni Ucraina de biz dam cireba, cu ni șase de vlobe biz cu ni gmire biz gau pasureba, imed gat sure biz șișii scomplic de biz gau cireba. Am iti om niște lovani arom aras odes da art certi cuti tarda nebdet trei zezolas da arga muavdinot sisuste. Ucrainis prezidentis video mimartu aghamit Qirimis mosakhleobamats nakha. Es ki mas shemdeg gaxta shesadzlebeli rats hakerebma okupirebul Qirimshi televizia gatexes da Ukrainis omze chvauli propagandisa da tqulis natslat rusebs Volodymyr Zelenskis mimartu achvenes, romlis drosats Ukrainis prezidentma rus chinosnebs mimarta. Da, titoul rus chinovnik svin Qirimshi dzvirpasi mitsa miitatsa, akhsovdes rom es ar aris is mitsa sadats mat mshidoba eknebat. Rusul s-a ocupat de zalele bismir, Kherson și Azovise de Airadis legionis dislocații s-a adgileb zemitanilis Sarageto Dartma bisapa suhot, Ucrainul mat zaleb mai ieri și rusetis zalele bismir dacă avabul Cernobaevka s-a aerodrom zemitanis. Capțelebulit snobit obiectis mimartulebit sulțire sami Sarageto Dartma ganhorțilda. Ocupirebuli Khersonis Olkis Gatavi suplebas Ucrainele bi bolo ramdenime cu ira atstiloben. Olkis administrației țarmomat geneli atshadeps rom Ucrainele bis țarmat ebis miuhadavat Khersonis Olkshi Gerisev Darchenilia rusebis șeierahebuli zalele bismnișnolovani raodenoba. Sabzalo mokmedebebi gerdzeldeba kveqnis aghmosavleti Donbasis territoriazec. Rusuli agresiis fonze Luganskis olkis khalak Bakhmuts mosakhleoba tovebs. Დასახლებული რაიონები სისტემატურად იბომბება, ვითარება ზოგან განსაკუთრებით მძიმეა. Აქ დარჩენა უკვე შეუძლებელია, მთელი ოჯახი გავხიზნეთ. Evacuațiași სამხედროებს მოხალისეებიც ვეხმარებით. Მშვიდობიანი მოქალაქეები პრაქტიკულად ყოველდღე გაყვავს ცხელი წერტილიდან. Ევაკუაციის პროცესი ასევე ტარდება ლისიჩანსკიდან და ხარკოვიდანაც. თავადაც ეს პროცესი სისტემური საარტილერიო ცეცხლის ფონზე ხორციელდება. Ფრონტის ხაზი კი სულ უფრო იზრდება. Rusuli agresiis წინააღმდეგ დამატებითი ზომების მიღებას აგრძელებს ევროპა. Რუსეთის მოქალაქეებისთვის ვიზების გაცემის შეჩერებაზე ევროკავშირის ქვეყნების იდეას ჩეხეთით შეუერთდა. Vizis მოთხოვნა და შენგენის ქვეყნებში გამგზავრების შესაძლებლობა რუსეთის მოქალაქეებისთვის არის პრივილეგია იმ ქვეყნისთვის, რომელიც ეწევა სამხედრო აგრესიას და ბირთულ ტერორიზმს ზაპოროჟიეს ატომურ ელექტროსადგურზე. Სირცხულია, რომ რუსები ამდენ ფულს ხარჯავენ ბერლინსა და პარიზში ფუფუნების საგნებზე, რომელთა ქონებაც შესაძლოა კრიმინალური წარმოშობის იყოს. მე ასევე სამართლიანად მიმაჩნია, რომ ევროკავშირის ზოგიერთი ქვეყანა კვლავ სთავაზობს მსხვილ ინვესტორებს რუსეთიდან მოქალაქეობის ან ბინადრობის ნებართვის მიღებას. Ეს უნდა შეწყდეს. Ucrainistul სამხედრო დახმარებას განაგრძობს ლიეტუვა, ქვეყნის თავდაცვის ministris ცნობით, ლიეტუვამ Ucrainas ომის დაწყების შემდეგ სამხედრო დახმარების 28 პაკეტი უკვე გადასცა და კიდევ ორ სამზადებს. Მისი თქმით, ურთების შემადგენლობის შესახებ ინფორმაცია უახლოეს მომავალში გასაჯაროვდება. Ucrainului portabidan marțului datorului suloț de șuide gemigavida, gairoșu am aulubit mihtaul și ședah meviședegat Ucrainii dan ciamși exas ormuț datia ta sitona marțului sa desfada sua Ucrainului producții zgadana moherta Antonio Guterres și Ucraina și vizite șemdec Stambul și ceauida de gemibi șemot mevis proces adgilze gaițnu. Moscovis gareubanshi Alexandr Duginis Kalishvilis mankana aphetkda radio tavisupleba tvitmkhilvalebze daqrnobi tsers rom avtomobili mozraobis dros aphetkda da saqestam jdomi kali daiguba savaraudot sakme ekheba Daria Duginas misi gardatsvalebis shesakheb ofitsialuri informatsia jer ar gavrtselebula მომხდარს ეგრეთწოდებული დონეცკის სახალხო რესპუბლიკის სეპარატისტი მმართველი დენის პუშნილი გამოეხმაურა და განაცხადა, რომ ინციდენტში უკრაინის რეჟიმის ტერორისტები მონაწილეობდნენ და მათი სამიზნე Duginis Kalishvili იყო. Ცოტა ხნის წინ ამ საკითხზე კომენტარი გაკეთდა უკრაინის პრეზიდენტის ადმინისტრაციაში. Მიხაილო პოდოლიაკმა უკრაინის წინააღმდეგ ბრალდებას უსაფუძვლო უწოდა და განაცხადა, რომ ეს ბრალობა მოწმობს რუსეთის შიგნით ძალაუფლებისთვის ბრძოლისა და სხვადასხვა ჯგუფის გავლენის შესახებ. მისივე ვარაუდით, მომხდარს რუსეთის ხელისუფლება საზოგადოებაზე იდეოლოგიური და ინფორმაციული ზეწოლის მიზნით გამოიყენებს იმისათვის, რომ რუსეთში უკრაინის მიმართ სიძულვილი გაიზარდოს. Amestam BBC წერს, რომ Alexandr Dugini ultranaționalisti ideologia, რომელიც რუსეთის პრეზიდენტთან დაახლოებულ პირად ითვლება. Მას პუტინის ტვინსაც უწოდებენ. თავად Daria Dugina კი საერთაშორისო ევრაზიული მოძრაობის პოლიტიკური დამკვირვებელი იყო, რომელსაც მამამისი ხელმძღვანელობს.
Turcăci care de vreți avaria moștat în acea informație îți gardăculilea oții adamiani oțdat chragi dașaudă. Tragicului semtxo amjerat Martinis raionșii moșta benzin gaza martisat gurtan sat urtom subuk automobilșie jachada amutrialda. Avaria și moșta sasra po dachmare bicupis automancanat mazgzis sap irispirod mimavali sat urto daijach. Dacă bulta șori sarien baușovit. Somalishim ძევლების გათავისუფლების სპეცოპერაცია ჩატარდა თითქმის 24 საათიანი უშედეგო მონაპარაკების შემდეგ სამართალდამცველებმა სასტუმრო შტურმით აიღეს, რასაც მსხვერპლი მოხვა. Მანამდე გავრცელდა ინფორმაცია, რომ მოგადიშოში სასტუმრო ჰაეც თავს დაესხნენ ალ-ქაიდასთან დაკავშირებული დაჯგუფება ალ-შააბავის წევრები. შედეგად 12 ადამიანი დაიღუპა. Ინდოეთში ხიდი ჩაინგრა ინციდენტს, ორი ადამიანის სიცოცხლე იმსხვერპლა, ნგრევის მიზეზად გადაუღებელი წვიმა და წყალდიდობა სახელდება. სტიქიას ქვეყნის ჩრდილოეთ ნაწილში ებრძვიან. Da, bolo sporte, cartelma, mebzolma, merab, dualișuma, UFC-s, carieris, hoela zem, nișnolovani, brzola, gamar, jobi, da, srula, misi metoke, brazilieli, Jose Aldo, Ihoromon, Sacman, Samivera, Unchia, Joba. Dualișuma, absolutul sabzolo, campionat, ci ZDZ, merueb, zola, moigoda, titul 10, hubism, tavari, pretendente, gahta. Sajto, jamșiki, merab, struhmeti, brzola, oxmogebuli. Am gamar, jobi, tot da, tertmeti, cartelis, super, subucțona și divizionis, mesame, numeri, gahteba. Jose Zalian Magari Strigeria, legenda, clasicuri mogrive pe Hiscargi Dartmit, Oldre Zalian Magar Biceptan Ertad Vargishop, Romeța da parter și zgada vicondi magram energie, Tulila Dartav Harge, Ciuianura Dui Mokmede, Oval Twist Tavis Gagijeba Sagiruara, Rism Tavaria Moigo, Cems Division și Nebismieri Sina Andegvi Brzoleb, Meda Aljos, Hoelas Damars Hebașe Guizlia, Octagonze Ertituișev de Gazdau Brundebi, Ciam Telivar, Araperi Mazuheps. Საქართველოს ხალბურთელთა ნაკრები ზედიზედ ევროპის მეხუთე ჩემპიონატისთვის ემზადება. Მოსამზადებელი ეტაპი ეროვნულმა გუნდმა თბილისში გაიარა და ორშაბათ საბერძნეთში ტესტ მატჩების ჩასატარებლად გაემგზავრება. კონტინენტის პირველობა 27 აგვისტოდან 10 სექტემბრის ჩათვლით გაიმართება და ჩვენი ქვეყნის გუნდის მეტოქეები მონტენეგროს, იტალიისა და სლოვაკეთის ნაკრები გუნდები იქნებიან. პირველ შეხვედრას ქართველი ხალბურთელები 29 აგვისტოს მონტენეგროს წინააღმდეგ ჩაატარებენ. Საქართველოს წყალბურთელთა ნაკრები მიმდინარე წელს უკვე მეორე დიდ ტურნირზე იასპარეზებს მსოფლიო ჩემპიონატზე დებიუტისა და ისტორიული მეათე ადგილის დაკავების შემდეგ ჩვენი გუნდი ევროპის ჩემპიონატზე გამოვა. დეიან სტანოიევიჩის ხელმძღვანელობით ნაკრებმა თბილისში მოსამზადებელი ეტაპი უკვე დაასრულა და ორშაბათ საბერძნეთში გაემგზავრება, სადაც ადგილობრივ გუნდთან რამდენიმე სპარინგ მატჩს ჩაატარებს. დიდი ხანი არ ქონდათ ბიჭებს აღდგენისთვის, მოკლე პერიოდი ქონდა. Საკმაოდ ინტენსიური ვარჯიშები არის, ეხლაც ძირითადად ეხლა უკვე ტაქტიკურ მონახაზზე მუშაობთ. Ძალიან კარგი არის, რომ ევროპის ჩემპიონატის ეხლა გავემგზავრებით საბერძნეთში, სადაც ჩავატარებ რამოდენიმე ტესტმა საბერძნეთის ნაკრებთან. Საქართველოს ნაკრები კონტინენტის პირველობაზე ზედიზედ მეხუთედ ითამაშებს. ჩვენი გუნდი A ჯგუფში იმყოფება, სადაც მისი მეტოქეები ევროპის სამგზის ჩემპიონი იტალია, ერთგზის ჩემპიონი მონტენეგრო და სლოვაკეთის ნაკრები გუნდები არიან. საქართველოს მსოფლიო რეიტინგში მე-13 პოზიციაზეა და ჯგუფში მყოფი მეტოქეებიდან მხოლოდ სლოვაკეთს უსწრებს, რომელიც მე-19 ადგილზე იმყოფება. რაც შეეხება მონტენეგროსა და იტალიას, ისინი შესაბამისად მეორე და მერვე პოზიციებს ინაწილებენ. რთული კონკურენცია ცის მიუხედავად ნაკრების მთავარი მწვრთნელი დეიან სტანოიევიჩი მოახლოებულ ევროპის ჩემპიონატს კარგი განწყობით ხვდება და ამბობს, რომ მიზნის მისაღწევად მაქსიმალურს გააკეთებენ. Zadeba გეგმაზომიერად მიმდინარეობს და მნიშვნელოვან თამაშებს კარგი განწყობით ხვდებით. ბუნებრივია, ძალიან რთულია სამი თვის განმავლობაში ორ დიდ ტურნირზე ასპარეზობა, მაგრამ ვფიქრობ, რომ ამისთვის როგორც მენტალურად, ასევე ფიზიკურად მზად ვართ. Თითოეული მეტოქე ძლიერია და გამარჯვებისთვის 100% უნდა დავიხარჯოთ. Წელს გასამართ ევროპის ჩემპიონატზე ჩვენმა გუნდმა თამაშის უფლება თბილისში ჩატარებულ საკვალიფიკაციო ეტაპზე მოიპოვა, როდესაც საქართველომ სამივე მეტოქე ბელარუსი, პოლონეთი და სლოვაკეთი დაამარცხა. სწორედ სლოვაკეთის ნაკრები იქნება ჯგუფში ჩვენი წყალბურთელების მთავარი კონკურენტი. გეტყვით, რომ 4 გუნდიან ჯგუფში პირველ ადგილოსანი მეოთხედ ფინალში გასვლის უფლებას პირდაპირ მოიპოვებს, ხოლო მეორე და მესამე ადგილოსნები 8 საუკეთესო გუნდში მოხვედრას პლეი-ოფის გზით ეცდებიან. Фактически цели цели вымзадებით ამ ორი დიდი ტურნირისთვის. Რა თქმა უნდა, დაღლილები ვართ, мотиваცია ხანდახან ცოტა დაბლა ჩამოდის, მაგრამ საქმე საქმეზე რომ მიდგება და ჩვენ როდესაც ჩავალ სპლიჩი, რა თქმა უნდა, მაქსიმალურად შევეცდებით, რომ 8 გუნდში მოხვდეთ.
საქართველოს ნაკრების შემადგენლობა ოფიციალურად დღეს დასახელდა ეროვნული გუნდის ძირითად ბირთვს დინამო თბილისის წყალბურთელები წარმოადგენენ, თუმცა არიან სხვა ქვეყნის ჩემპიონატებში მოთამაშე წყალბურთელებიც. ასეთია ანდრო ბითაძე, რომელმაც ცოტა ხნის წინ კონტრაქტი საბერძნეთის ერთ-ერთ საუკეთესო კლუბ პანიონიოსთან გააფორმა. Trebuie să vorbim de adevărat თამაშები არის წინ. Adevărat mișloani, este Europa Championatul ჩვენთვის. Mulți n-au de gândit aștui să mă arătă un grup și vart, magram. Ჩვენთვის თავარი არის, ყველა ხის და მიუხედავად, ჯგუფში სადაც ყავს იტალია, მონტენეგრო და სლოვაკეთი. Პროგრამა მინიმუმი და თან მაქსიმუმიც არის სლოვაკეთის დამარცხება. Ქართველ წყალბურთელებს ევროპირველობაზე დებიუტი 2014 წელს ჰქონდათ, საუკეთესო შედეგი კი 2020 წელს დააფიქსირეს, როდესაც ტურნირი მეათე ადგილზე დაასრულეს. ახლა ჩვენი გუნდის მთავარი მიზანი ჯგუფიდან გასვლა და 8 საუკეთესო გუნდში მოხვედრაა. ევროპის ჩემპიონატი 27 აგვისტოდან 10 სექტემბრის ჩათვლით ხორვატიის ქალაქ სპლიტში გაიმართება. საქართველოს პირველი მეტოქე მონტენეგროს ნაკრები იქნება. მატჩებს პალადიუმ არენა უმასპინძლებს, რომელიც 10000-მდე მაყურებელს ეს ბოლო ინფორმაცია იყო ამ დროისთვის. ქრონიკა 5 საათზე დაბრუნდება. მანამდე კი დღის ყველა სიახლეს გაიცანეთ იმედი.